მოგესალმებით, ჩემი სახელია ირაკლი აზაროვი და დღეს ვილაპარაკებ ჩემ ახალგაზრდობაში, როგორ გამოვიყურებოდი ფეხბურთისადმი. Პირველ ფოტოზე ვარ 12 წლის, ეს არის ჩემი პირველი საერთაშორისო ტურნირი დინამო თბილისთან ერთად. ეს იყო ჩემთვის განსაკუთრებული, რადგან ჩემთვის პირველი გასვლა იყო უცხოეთში და ძალიან ესე კარგად დამამახსოვრდა. აქ ჩვენ ვიყავით რუსეთში, სანქტ-პეტერბურგში ტურნირზე, როგორც გავიგეთ თავიდანვე, იყო ძალიან დიდი ტურნირი, მონაწილეობდნენ დიდი გუნდები, როგორც ბარსელონა, დორტმუნდი, მიუნხენის ბაიერნი და ასე შემდეგ. საკმაოდ ისეთი დაძაბული ცხრილი მქონდა, იმიტომ რომ დღეში მქონდა სამი თამაში, რომელიც ეს სამი თამაში გამოიყოფოდა 45-ის ინტერვალით დასვენებით. Და ძალიან ესე გაგვიჭირდა, იმიტომ რომ 12-13 წლის ბავშვები ვიყავით და ძალიან რთულია ესე 45-ის ინტერვალით რო გადააბარა ყოველი თამაშები, მაგრამ ასე რომ ძალიან კარგი გამოცდილება იყო ჩემთვის და ჩემი თანაგუნდელებისთვის ამასაკში. ალბათ ის რომ ჩემთვის პირველი უცხოეთში გამგზავრება იყო და ესე ჩემთვის დიდი ტურნირი იყო 12-13 წლის ასაკში, როდესაც დინამო თბილისთან ერთად წავედით რუსეთში სანქტ-პეტერბურგში. შემდეგი ფოტოგრაფია, ეს არის ჩემი პირველი ესე ვთქვათ ტიტული ბავშვობის. აქ ვიყავით 14-15 წლის. საქართველოში ეს ტურნირი ძალიან პოპულარული იყო, ყოველწლიურად ტარდებოდა ბავშვებში, 14-15 წლის ასაკის ბავშვებში და პირველივე ტურნირი ჩემ ასაკში რო ვითამაშე ეს ბენდელას თასი, პირველივე ტურნირზე მოვიგეთ და ძალიან ესე ვთქვათ გახარებული ვიყავი ესეთი დიდი თასის აწევით. როდესაც 9 წლის ვიყავი, ასე ვთქვათ ძალიან პატარა გუნდიდან დავიწყე ფეხბურთის თამაში, შემდეგ გამოჩნდა სკაუტები დინამო თბილისიდან, მოვეწონეთ რამოდენივე ბიჭი და წავედით ესე ვთქვათ შერჩევებზე დინამო თბილისში და ასე ვთქვათ დაგვიტოვეს. ძალიან გახარებული ვიყავი, მაგრამ ამავდროულად ძალიან მეშინოდა, იმიტომ რომ 9 წლის ასაკის ბავშვისთვის ძალიან ძნელია, რომ ოჯახს დაცილდე, მეგობრებს დაცილდე და სხვა ქალაქში გადახვიდე, ახალი გამოწვევები, თავისი ახალი მიზნები, ახალი ცხოვრება, ყველაფერი. და სხვა ეს იყო აქედანვე დავიწყე ფიქრი იმაზე, რომ გავხდარიყავი პროფესიონალური ფეხბურთელი. ჩემი ასე ვთქვათ ბავშვობის კუმირი იყო მარსელო რეალ მადრიდიდან. ძალიან მომწონდა მისი ტექნიკა, მისი აზროვნება, მისი სისხარტე და ასევე რა თქმა უნდა ფეხბურთის ღმერთი ლეო მესი. ეს იყო ჩემი ორი კუმირი ბავშვობიდან. ბავშვებო, ყოველთვის ვიფიქრეთ იმაზე, რომ როგორ განვითარდეთ, ივარჯიშეთ, იშრომეთ, იცვალეთ და ყველაფერი თავისით მოვა და მთავარია მიზანი დასახული იყოს ბავშვობიდანვე და მიიღოს აუცილებლად წარმატებები ყველას. ძალიან გახარებული ვარ, როდესაც ყოველ თამაში გამოვდივარ, ხედავ როგორი გულშემატკივრობა არის ჩვენ სტადიონზე და მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს გულშემატკივრებს ესეთი ძალიან მაგარი პერფორმანსისთვის ყოველ თამაში.